აჭხერეში ადგილობრივ მოსახლეობას დღეიდან ახალი სამუსიკო სამხატვრო სკოლა და საბავშვო ბიბლიოთეკა მოემსახურება. სკოლა 300-მდე აღსაზრდელს მიიღებს დაწესებულებაში ცეკვისა და ფოლკლორის ანსამბლებიც ფუნქციონირებს. Ახალი სკოლა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა სურაბ ალავიძემ იმერეთის გუბერნატორ გივი ჭიჭინაძესთან ერთად გახსნა. აღსაზრდელებმა სკოლის გახსნა საზეიმოდ აღნიშნეს, შესრულდა სხვადასხვა მუსიკალური ნომერი, პარალელურად კი სკოლის მოსწავლეთა ნამუშევრების გამოფენა მოეწყო. ეს შენობა 90-იანი წლების მიწისძვრამ ძალიან დააზიანა, უფუნქციო იყო ფაქტიურად, ორი წლის წინ მოხდა დემონტაჟი და ახალი მშენებლობა დავიწყეთ. საჩხერე მიიღო ახალი სამხატვრო და სამუსიკო სკოლა, აქვე არის საბავშვო ბიბლიოთეკა, 300-მდე ბავშვია უკვე სხვადასხვა წრეში გაერთიანებული და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადგილი მრავალ, კარგ და პატრიოტ ახალგაზრდას აღზრდის. დღეს კარგი დღე გვაქვს საჩხერეში, გაიხსნა ახალი ხელოვნების და მუსიკალური სკოლა. ამ სკოლაში ძალიან ბევრი სახელოვანი ადამიანია გაზრდილი და იმედია, რომ მომავალში ძალიან ბევრი გაიზრდება.